Culturisa da sportis განვითარება ჩვენი განსაკუთრებული პრიორიტეტია. Სახელმწიფო შექმნის ახალ პროგრამებს კულტურის ყველა დარგის განვითარებისთვის. ყოველწლიურად გამართება სასკოლო და საუნივერსიტეტო კონკურსები. Პერსპექტიულ ახალგაზრდა ხელოვანთა გამოსავლენად. Ყველა რეგიონში შეიქმნება მრავალპროფილური სპორტული ცენტრები და აკადემია. ბაკურიანში აშენდება ზამთრის ოლიმპიური ფესტივალისთვის განკუთვნილი სპორტული კომპლექსი. Ყველა სკოლაში შევიტანთ ფიზიკური აღზრდის ელემენტებს. Ამოქმედება კლასგარეშე, სასკოლო და საუნივერსიტეტო სპორტული ლიგების სისტემა და გამართება ყოველწლიური შეჯიბრებები. Ამოქმედება პერსპექტიული სპორტსმენების აღმოჩენისა და განვითარების მექანიზმი. Ვიზრუნებთ პარასპორტის განვითარებას. Ჩვენი გეგმის მიხედვით 4 წელიწადში ფიზიკურ აქტივობებში ჩართულ პირთა რაოდენობა 300-მდე, ხოლო სპორტის სხვადასხვა სახეობაში ჩართულ პირთა რაოდენობა 60,000-ით გაიზრდება. Სვანეთში, ზემო აჭარაში, გურიასა და მცხეთა-მთიანეთში აშენდება ახალგაზრდული ბანაკები. Განვაახლებთ ყველა ბანაკს მთელი ქვეყნის მასშტაბით. Განვითარება ყველა რეგიონს, ეს არის ჩვენი მიზანი და ჩვენი საქმე.